pîrăt urșia cronica tertmet zaz. Varlam cikla urtan ertat. Mogesalmebit, uqurebt kronikas tertmet zaze da gamoshvebashi nakhat. Kidev ertkhel aghnishnavt qvela mkhares shoris kompromisis autsileblobas Amerikis saelcho da Eurokavshiris tsarmomadgenloba ertobliv gantskhadebas autseleben. Rogoria 18 aprilis COVID statistica, detaliile randomime zotchi. Sakartveloshi mitsizura mokhda. Amerikis saelcho da Eurokavshiris tsarmomadgenloba ertobliv gantskhadebas autseleben, romelshits aghnishnaven qvela mkhares shoris kompromisis autsileblobas. Sakartveloshi Amerikis saelchosa da Eurokavshiris tsarmomadgenloba miesalnebian urtiertobis ganakhlebas, rogorc nishans mzatqopnis gagrdzeldes konsultatsiebi parto shetakhmebis misaghzevat. Aghnishnulia gantskhadebashi tsnobistvis sakartveloshi Eurokavshiris tsarmomadgenlobis ofisshi khelisuflebasa da opozitsia shoris shekhvedra dges gaimarteba. Miuesalmebit urtiertobis ganakhlebas, rogorc nishans mzatqopnisa, gagrdzeldes konsultatsiebi parto shetakhmebis misaghzevat. Chven kidev ertkhel aghnishnavt qvela mkhares shoris kompromisis autsileblobas. Alogi curs uzodeps cartului oțnevis თავმჯდომარე Irakli Kobakhidze opoziției გადაწყვეტილებას არ მოაწეროს ხელი Charles Michelis documents. Მისი თქმით, ერთის მხრივ ოპოზიცია ქართული ოცნების მხრიდან დოკუმენტზე ხელმოწერას დასავლეთის ზეწოლა დაფასებს, თუმცა თავად ხელს არ აწერს. Რაც შეეხება ქართული ოცნების გადაწყვეტილებას, Kobakhidzis თქმით, ხელისუფლება რა თქმა უნდა უსმენს საერთაშორისო პარტნიორებსაც და საზოგადოებასაც და ამის საფუძველზე დგამს ნაბიჯებს. Opoziția unda დაამტკიცოს ის განაგრძობს რუსულ თამაშს თუ სურს ქართული თამაშის დაწყება, ამბობს Irakli Kobakhidze. Როდესაც ერთი მხრივ საუბრობენ იმაზე, რომ თითქოს ეს ხელმოწერა არის დასავლეთიდან ზეწოლის შედეგი და კონკრეტულად ვაშინგტონიდან ზეწოლის შედეგი და მეორე მხრივ ამბობენ იმას, რომ მაინც არ აწერენ ხელს შეთანხმებას მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების მხრიდან ეს ნაბიჯი გადაედგა თავისთავად ეს სკიცებას და ეს ლოგიკაც არის ბუნებრივია წინააღმდეგობრივი. Ჩვენ რა თქმა უნდა უსმენთ ყველას, უსმენთ საერთაშორისო პარტნიორებს, უსმენთ საზოგადოებას და ამის საფუძველზე იდგმება ყოველი ნაბიჯი. Და ზუსტად ამის საპირისპიროს აკეთებს რეალურად ოპოზიცია. Ის რომ დღეს ის ნიკან ორმელია ციხეში, ეს არის ნამდვილად რუსული თამაში, რომელიც გაითამაშა რეალურად მიხეილ სააკაშვილმა თვითონ ნიკან ორმელიას თანამონაწილეობით. Სწორედ ამიტომ იჭრებოდა ის ნიკან ორმელია თავად პარლამენტის შენობაში, რომ ის რუსულ თამაშს თამაშობდა. Ზუსტად იმიტომ იჭრებოდა მოგვიანებით ცესკოს შენობაში, რომ ის თამაშობდა რუსულ თამაშს. Ჩვენი ამოცანაა, რომ არავის მივცეთ რუსული თამაშის გაგრძელების საშუალება. Სწორედ ამიტომ მოვაწერეთ ხელი ჩვენ იმ დოკუმენტს, რომელიც არის შემოთავაზებული ევროკავშირის მხრიდან. Ახლა ზუსტად ოპოზიციამ უნდა დაამტკიცოს, ის აგრძელებს რუსულ თამაშს, თუ მასურს ქართული თამაშის დაწყება. Ქართული ოცნება შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერით ხელოვნური კრიზისის დაძლევისთვის ნაბიჯს დგამს, თუმცა ოპოზიციის ნაწილი ისევ გაჯიუტებულია. Რადიკალები იმედებს 15 მაისის აქციაზე ამყარებენ. Ამავდროულად რადიკალებს გამიჯნულები თავისი პირობებით პარლამენტში შესასვლელად ემზადებიან. ოპოზიციის ადგილები უკვე შეავსეს ქართული ოცნებიდან წასულმა გახარიას გუნდის წევრებმაც. Ვინ დარჩება პოლიტიკურ სივრცეში და ვინ დაკარგავს საბოლოოდ მხარდამჭერებს? Შორენა ხუჩია სპეციალურ რეპორტაჟს ნახავთ იმედის კვირაში 9 საათზე. Მეათე მოწვევის პარლამენტის დელეგაცია სტრასბურგში გაემგზავრა, სადაც ევროპის საბჭო საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესიაში მიიღებს მონაწილეობას. Სესიაზე განხილული იქნება სხვადასხვა საკითხები, მათ შორის ეთნიკური უმცირესობების მდგომარეობა ევროპის საბჭოს წევრ ქვეყნებში, ასევე საკითხები, რომლებიც დაკავშირებულია COVID-19-თან. Განხილვის საგანი იქნება ქვეყანაში მიმდინარე გამოწვევები, მათ შორის ოკუპაცია. ოპოზიციის მხრიდან ამ ვიზიტში მონაწილეობას იღებს ლევან იოსელიანი. Საქართველოს პარლამენტის მეათე მოწვევის დელეგაცია ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესიაში მიიღებს მონაწილეობას. საგაზაფხულო სესიაზე განხილული იქნება სხვადასხვა საკითხები, რომელიც დაკავშირებული იქნება ეთნიკური უმცირესობების მდგომარეობას ევროპის საბჭოს წევრ ქვეყნებში, ასევე იქნება განხილული ისეთ საკითხები, რაც დაკავშირებულია COVID ინფიცირებასთან. Იქნება რიგი ქვეყნების მოსამართლეები არჩეული ევროპის ადამიანის უფლებათა სასწავლებლად.
სამართლოში, წარდგენილი იქნება სხვადასხვა რეზოლუციები კონკრეტულ პირებთან თუ ქვეყნებთან მიმართებაში, ისევე როგორც მნიშვნელოვანია, რომ ამ საგაზაფხულო სესიას სიტყვით მიმართავს გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასევე უშუალოდ ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის გამოსვლა და მოხსენება. ჩვენთვის, რა თქმა უნდა, პრიორიტეტული საკითხი არის გავაძლიეროთ ევროპის ყურადღება იმ მნიშვნელოვან გამოწვევებზე, რომელიც არის საქართველოს წინაშე. Ეს გამოწვევები არის, რა თქმა უნდა, ოკუპაცია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტი, რომელშიც ამჟამად რეგიონი იმყოფება. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ რუსეთის პოზიციები უპრეცედენტოდ გაძლიერებული არის შავი ზღვის რეგიონში, სამხრეთ კავკასიაში და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენ გავამახვილებთ ყურადღებას სწორედ იმ გამოწვევებზე, რომელიც არის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. Საქართველოში მიწისძვრა მოხდა სეისმური მონიტორინგის ცენტრის ინფორმაციით მიწისქვეშა ბიძგები 18 აპრილს ღამით 12 საათსა და 56 წუთზე ხობთან დასავლეთით 8 კილომეტრის დაშორებით დაფიქსირდა. ბიძგების სიმძლავრე ცენტრის პირველადი მონაცემებით 4.5 მაგნიტუდა იყო. Ახლა კი გავიგოთ, როგორი ეპიდვითარება ქვეყანაში. Დღეს ქვეყანაში COVID-19 კიდევ 818 ადამიანს დაუდასტურდა, გამოჯანმრთელდა 783. ვირუს ბოლო 24 საათში 14 პაციენტი ემსხვერპლა. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მიზნით მოქმედი რეგულაციების დარღვევის 1437 ფაქტი გამოავლინა პოლიციამ. 122 პირი დააჯარიმა. დაჯარიმებულთა შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვიეს. Გარდა ამისა, ბოლო 24 საათის განმავლობაში პირბადი სტარების წესის დარღვევის ფაქტზე 1079 ფიზიკური პირი დაჯარიმდა, ხოლო პირბადი სტარების წესის განმეორებით დარღვევის 116 ფაქტი გამოვლინდა. Შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები. Თქვენ ღია სივრცეში წლის განმავლობაში განმეორებით ჯარიმდებით პირბადის გამოუყენებლობის გამო 40 ლარით თხოვთ გამომართვათ საჯარიმო ქვითარი, გაიკეთეთ პირბადე, გისურვებთ ჯანმრთელობას. Თქვენ დაარღვიეთ 21 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილების შეზღუდვის წესი, შესაბამისად დაჯარიმდით 2000 ლარით. მიმდინარე კვირაში სკოლებში ინფიცირების მაჩვენებელი გაზრდილია. Კერძოდ 10-დან 16 აპრილის ჩათვლით მონიტორინგისა და სავალდებულო ტესტირების შედეგად მთელი ქვეყნის მასშტაბით ვირუსი მასწავლებელთა და სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენელთა 0.3%-ს და მოსწავლეთა 0.1%-ს დაუდასტურდა. ქვეყნის მასშტაბით ამ ეტაპზე სრულ დისტანციურ სწავლებაზე 73 სკოლა და 187 ცალკეული კლასი იმყოფება. Განათლების სამინისტრო მოუწოდებს საზოგადოებას ხელი შეუწყონ ბავშვებს და ზედმიწევნით დაიცვან დაწესებული ნორმები, რათა მოსწავლეებმა სემესტრი სკოლის შენობაში დაასრულონ. Ბოლო კვირის განმავლობაში იმატა COVID ინფიცირებულთა რაოდენობამ. განათლების სამინისტრო აგრძელებს მონიტორინგს საჯარო სკოლებში. მოგეხსენებათ, სკოლები ასევე იცავენ ყველა იმ წესს, რომელიც არის დადგენილი რეგულაციით. ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს და მიუმართოთ ასევე თხოვნით, რომ დაიცვან ყველა ის წესი, რომელიც არის დადგენილი იმისთვის, რომ ჩვენმა მოსწავლებმა გააგრძელონ სასწავლო პროცესი სკოლაში და არ მოხდეს შიდა გავრცელება და შევინარჩუნოთ სასწავლო პროცესი. დავით აღმაშენებლის სახელობის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტმა პანდემიის შემდეგ ვილნიუსიდან პირველი პირდაპირი რეგულარული რეისი მიიღო. პირველი რეისის მგზავრებს საქართველოს აეროპორტის გაერთიანების ორგანიზები ტრადიციულად სიმბოლური საჩუქრები დაურიგდათ. ცნობისთვის, ქუთაისის აეროპორტი განახლდა, დასრულდა ახალი ტერმინალის სარემონტო სამუშაოები და დღეიდან მგზავრებს მასპინძლობს. Thank you. Matloba, yeah?
ეს ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია როგორც ქუთაისისთვის, ასევე იმერეთისთვის, რადგან ჩვენ კარგად გვახსოვს პანდემიამდე თუ რა რაოდენობის მგზავრი და ტურისტი სტუმრობდა ქუთაისს, რომელიც პირდაპირ თუ არაპირდაპირ ისახებოდა იმ ადამიანების ეკონომიკურ მდგომარეობაზე, რომლებიც იყვნენ ჩართული ზოგადად ტურისტულ სფეროში. პირველი რეისი შეასრულა ავიაკომპანია ვიზეარმა ვილნიუსიდან. მგზავრებს ემსახურებით 4-ჯერ უფრო დიდ აეროპორტში. Terminalii ar fi struliat ca nahlebuli, ahturul ia, ăla im sajtul și ori standardele sunt mihedui, trebuie să ceru aeroportul să fie. Tu ești stumrep, sunt maspin, le sunt turismi, sunt informații centri, imediat sunt destinații, sunt organizația, da, tu ești calac, sunt bendele, sunt logule, sunt gata, sunt aeroportul să perimeze, bine, tu ești stumrep, sunt asemenea, dar sunt nebausuda, Mihari Aroma, Hali Terminal, nu că și-au tot avut funcționare. Ახლა კი გავიგოთ როგორი ეპიდვითარებაა მსოფლიოში. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა დღიური მაჩვენებელი კვლავ მზარდია. ბოლო 24 საათში COVID-19 810,000-მდე ადამიანს დაუდასტურდა. გარდაიცვალა 13,000-ზე მეტი პაციენტი. ინფიცირების მხრივ პირველ ადგილზე ისევ შეერთებული შტატებია, მეორე და მესამე ადგილებს ინდოეთი და ბრაზილია ინაწილებენ. ევროპის მასშტაბით ყველაზე მძიმე ვითარება საფრანგეთსა და დიდ ბრიტანეთშია. Ინფიცირებულთა რაოდენობა იზრდება რუსეთსა და თურქეთში. Ახალი დადასტურებული შემთხვევების მნიშვნელოვანი კლების მიუხედავად საზღვრების გახსნას არ ჩქარობს ავსტრალია. ქვეყანაში ინფიცირების დღიური მაჩვენებელი ბოლო დღეების განმავლობაში 10-დან 20-მდე მერყეობს. Ქვეყნის პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ ქვეყანას, რომელსაც კორონავირუსისგან თითქმის გათავისუფლდა, საზღვრების გახსნა საფრთხე შეუქმნის. Კაცრი შეზღუდვების მოხსნის მოთხოვნით საპროტესტო მსვლელობა მოაწყვეს ტორონტოში. კანადელებმა სკოლების, რესტორნებისა და არასასურსათო მაღაზიების გახსნა, ასევე საავადმყოფოებში არასასწრაფო გეგმიური ოპერაციების დაშვება მოითხოვეს. უმკაცრესი COVID რეგულაციები კანადაში ინფიცირების მაჩვენებლის ზრდის ფონზე რამდენიმე კვირაა მოქმედებს. ქვეყანაში ახალი დადასტურებული შემთხვევების დღიური მაჩვენებელი 8000-ს აღწევს. Карантинის ზომების გამკაცრდა არგენტინაში, რასაც საპროტესტო აქცია მოყვა. Აქცია ბუენოს-აირესში გაიმართა. Მოსახლეობა კომენდანტის საათის გაუქმებას ეთხოვს, რომელიც საღამოს 8 საათზე იწყება. COVID რეგულაციები არგენტინაში ინფიცირების მაჩვენებლის რეკორდული ზრდის ფონზე გაამკაცრეს. ქვეყანაში დადასტურებული შემთხვევების დღიური მაჩვენებელი 20-დან 30,000-მდე მერყეობს. Საპროტესტო აქცია გაიმართა ვენესუელაშიც. აქციის მონაწილეებმა ხელისუფლებას იმუნიზაციის პროცესის დაწყება მოთხოვეს. აღსანიშნავია, რომ ვენესუელაში 300,000 ერთეული რუსული ვაქცინა და 900,000 დოზა ჩინური სინოფარმი უკვე ჩატანილია, თუმცა ქვეყანაში ვაქცინაცია ამ დრომდე არ დაწყებულა. აქციას ოპოზიციის ლიდერი ჰუან გუადო მეთაურობდა. Ამერიკელმა ინვესტორებმა ქართველი სტარტაპების დასაფინანსებლად 900,000,000 ფონდი შექმნეს. საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოსა და Tech Friends of Georgia შორის ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი ონლაინ ფორმატში გაფორმდა, რომლის დროსაც მოხსენებები გააკეთეს ეკონომიკის მინისტრმა, ასევე ამერიკის სენატორმა მინესოტად. Ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო სპეციალური შერჩევის პრინციპით გამოავლენს გლობალური პოტენციალის მქონე სტარტაპებს, რომლებშიც $500,000 ინვესტიცია განხორციელდება. Ჩვენი პოლიტიკა არის მიმართული სტარტაპების და ინოვაციების ეკოსისტემის შექმნისკენ. პანდემიის პერიოდში ძალიან ბევრი გრანტი გაიცა ახალგაზრდა ნიჭიერ სტარტაპერებზე, ვინც განავითარეს სხვადასხვა ახალი ინოვაციური იდეა, ინოვაციური პროექტი, რომელმაც მიიპყრო ყურადღება არამარტო ადგილობრივ ბაზარზე, არამედ საერთაშორისო ბაზარზე, კერძოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სილიკონ ველიზე. აი, სწორედ ამის ლოგიკური გაგრძელება დღეს, როდესაც ჩვენ ხელი მოვაწერეთ ჩვენმა ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ მემორანდუმს, რომელსაც მეორე მხრიდან ხელს აწერს 4 დამფინანსებელი, 4 ინვესტორი. 4 სილიკონის ველიზე მყოფი ვენჩურული ინვესტორი გაერთიანდა, შექმნეს ამ ეტაპზე 900,000,000 დოლარის ოდენობის
ფონდი, რომლითაც ისინი დააფინანსებენ საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ დაფინანსებულ სტარტაპებს უკვე შემდგომ სტადიაზე განვითარებისთვის. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტრენდი, როდესაც კერძო სექტორი, ამ შემთხვევაში უცხოური კერძო სექტორი არის აქტიურად ჩართული საქართველოს ინოვაციების ეკოსისტემის განვითარებაში. ფიქრობ, თანამშრომლობის ეს ფორმა მომგებიანი იქნება როგორც საქართველოსთვის, ისე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. Მას შემდეგ, რაც საქართველო მოიპოვა დამოუკიდებლობა 30 წლის წინ, ის ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე პარტნიორია. ხოლო ბოლო წლების განმავლობაში კი საქართველომ წარმოუდგენელი მასშტაბის მხარდაჭერა გაუწია ამერიკის შეერთებულ შტატებს ნატოს ძალებთან თანამშრომლობით და მისიებში მონაწილეობით ავღანეთში. ჩვენ ისევ გავაგრძელებთ თანამშრომლობას და გაუწევთ საქართველოს დახმარებას როგორც ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, ისე სხვა მიმართულებით. ხშირად, როდესაც ვიკრიბებით ხოლმე, შეკრების ბოლოს ვამბობთ გაისად იერუსალიმში, თუმცა ამ შემთხვევაში მინდა ვთქვა გაისად ქალაქ თბილისში. ჩვენ მოუთმენლად ველით, როდის დაიძლევა კორონავირუსი და შევძლებთ ჩამოვიდეთ და გამოვიყენოთ ყველა ის შესაძლებლობა, რაც ამ ახალი ფორმატით თანამშრომლობით იქნება შესაძლებელი. საქართველოს ბანკზე თავდასხმისთვის დაკავებულ ნიკოლოს ურწომიას ბრალი ოფიციალურად წარუდგინეს. დაკავებულს გამოძიებას 54 მუხლს ედავება, რაც ორიან მეტი პირის მძევლა დაყვანას გულისხმობს. პირველ ეტაპზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლითაც მიმდინარეობდა, რაც იარაღის უკანონო ტარებას გულისხმობს, თუმცა იმის გამო, რომ ბრალდებულს ცეცხლსასროლი იარაღი არ ქონია, ეს მუხლი გამოძიება მხედველობაში აღარ მიიღო. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ბზობის დღესასწაულის მოახლოებასთან დაკავშირებით ბზის მოჭრაზე კონტროლს ამკაცრებს. კოლხური ბზა წითელი ნუსხით დაცული სახეობაა, მისი მოპოვება სახელმწიფო ტყის ფონდის ტერიტორიაზე აკრძალულია. ტყეში ბზის მოჭრა, ამოძირკვა ან ტოტების დაზიანება დასჯადი ქმედება. საჯარიმო სანქციების ოდენობა 500-დან 1000 ლარამდე აცხადებენ სამინისტროში. Კოლხური ბზა წითელი ნუსხით დაცული სახეობაა. Მისი მოპოვება სახელმწიფო ტყის ფონდის ტერიტორიაზე აკრძალულია და კიდევ ერთხელ მოუწოდებ მოსახლეობას, რომ თავი შეიკავონ ტყეში ბზის მოპოვებისგან. Თითოეულ გამონენ განმდარღვევაზე გატარდება მკაცრი რეაგირება. ათეულობით დაზარალებული და 100,000-ობით ლარი ვინარიან ადამიანები, რომლებმაც დაზარალებულების მტკიცებით იმ ოჯახების თანხას ითვისებენ, რომლებიც მძიმე დიაგნოზით ჩვილებს საზღვარგარეთ მკურნალობენ. Схема მრავალფეროვანია, პრეტენზიები კი გერმანიაში მცხოვრები ქართველი ოჯახის მიმართ აქვთ, რომელსაც შესაძლოა თანამზრახველები საქართველოში წავდეს. თემაზე მუშაობს თამარ გოგესაშვილი და სპეციალურ რეპორტაჟს ნახავთ იმედის კვირაში 9 საათზე. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებულთან ერთად რეგიონში შემავალი თვითმმართველი ერთეულების ხელმძღვანელ პირებთან სამუშაო შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე მხარეში არსებული სოციალურ-ეკონომიკური და ეპიდემიოლოგიური ვითარებები მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტებისა და არსებული გამოწვევების შესახებ იმშელეს. საუბარი შეეხო ხელისუფლების ძალისხმევითა და კერძო სექტორის ჩართულობით რეგიონში პრიორიტეტული მიმართულებებით უკვე შესრულებულ სამუშაოებსა და პროექტებს. ამ შეხვედრებზე გამოიკვეთა მთელი რიგი პრობლემატიკა, ასევე გავეცანით გამოწვევებს, რომელიც არსებობს თითოეულ რეგიონში. შემდგომი ეტაპი ჩემი სამსახურის იქნება უშუალოდ გამოვლენილი პრობლემატიკის ირგვლივ უფრო აქტიური ჩართულობა, როგორც ჩემი, ასევე ჩემი სამსახურის წარმომადგენლებისა. ჩვენ მქონდა გაცნობითი სამუშაო შეხვედრა თვითმმართველობის მერებთან და საკრებულოს თავმჯდომარეებთან. მიმოვიხილეთ აქტუალური თემები ქვემო ქართლის, დაგეგმილი ინფრასტრუქტურული და სოციალური პროექტები და მოვინიშნეთ ყველა ის საკითხი, რაც იმედია ჩვენი ერთობლივი ჩართულობით უფრო ნაყოფიერად და ეფექტიანად გადაწყდება. თავიდან ბოლომდე ტელეკომპანია იმედის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პროექტი. თუ თქვენ 11 შეკითხვა სწორად უპასუხებთ, ჩინ 100,000 ლარი დაბრუნდებით. ინტელექტუალურ გასართობის შოუს ყველა დეტალს მოგიყვებით იმედის კვირაში 9 საათზე. და თავის ორ მეგობართან ერთად 3-1 მეთამაშება მე. ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს ერთდილიჯიზე. ქრონიკა კი ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება დროებით.